Moglet Mogis on my bit megorum, me one not at all shim, Kahlaut Flexis, Katsuti programmis, or it is as dirty as our list penalty. Achlagis over which Pilis is as to more than Richard Gadats, Ugada Alta Aeroporti, Amegograt Muprinal, Stad Kansas, she, Kalak Fredonia, she, Tamidorum, Amtogata Solzit, like you want to chim tired. A few moments later, Kidder Kamogis on my bit, Kahagir to a bit. Saperparashidan, imitoro, what a share is as Ranikanateva. Moglet Lectio Kondas, as Nahurianim, or let it out on the Koshebit, as Prenasheba. Echla Schwitzer at the box Wachami, Merubrun de Vito Tarepshi, Ta Ukwe, Rockords Maxos to Surat Maxos, Hamis Prosa at the Caldua Tato Vista Aeroporti, Meram de Messatina Tauldot, Ta. Well, as for the Soprenebi box. Maybe I don't have a box. I have a tag in the bit, a tag in the bit, Ugwe Airport. I'll show you that. I'm going to go to the airport. I'm going to go to Germany. I was able to get a lot of people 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 to get a
წესით საქართველოში ესე 4 საკლია 20 წუთი ალბათ. და არ ვიცი მეტი რა გითხრათ. დიდი არაფერი სასწაულს ოთახში უნდა ვიყო და უნდა ვიჯდე აქ 9 საათზე გვიქროვენ შუქებს, იდეაში უნდა დავიძინოთ. და რა ვიცი, თუდა მეძინა დავიძინებ, თუ არა და დავწვევი და ვიჯები. გესალმებით. ახლა ვარ ჩიკაგოში, ჩიკაგოს აეროპორტიდან ვერ ჩაგერთეთ სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩამდი და მე უცებ მქონდა ფრენას ჩაჯდომა. და ახლა უკვე ბოლო ფრენა მაქვს. მივდივარ კანზასში, უნდა გავიცნო ჩემი host family და მე მოწავალთ სახლში. ვაშინგტონიდან ჩიკაგომდე ძალიან კარგად ვიფრინეთ. არც ერთ ფრენაზე არ ვიცინია თან, მარტო მეწინა გერმანიაში ჩავდიოდეთ მაგ დროს. იმიტომ რომ ძალიან გავიღოთ მაგ ღამეს არ მძინებია წინა ღამეს და ხო მორ შესასვლელში შევიყავით კიდე ვაშინგტონში მანდ მეტინა საყამოს და ეხა ისე 2 საათიანი ფრენა მაქვს და ხო დაგიბრუნდებით უკვე კანზასიდან წავედი meanwhile მოკლედ საბოლოოდ მოგესალმებით მეგობრებონ. ჩამოვედი კანზასში ვარ უკვე ჩემ ოთახში. ოჯახი არის უსაყვარლესი, ძალიან მომეწონა ყველა. დღეს სტუმარი ყავს. ეს არის ფიბი, რომელსაც ძალიან უყვარს ადამიანების კოცნა, როგორც ხედავთ. და დღეს გადაწყვიტა რომ ამ მომხდარიყო ჩემ ლოგინში და ეხა ერთასაც ვიყავ. კიდე 4 ძაღლი ყავს, 2 დობერმანი არის ჯამში და 3 პატარა პუდელი. მერე მაგათაც განახებთ. მოკლედ ყველაფერი ძალიან მომწონს. დღეს მივდივარ სკოლაში საგნების ასარჩევად და უკვე უშაბათიდან მივალ სკოლაში დავიწყებ სიარულს. ქალაქი ძალიან საყვარელი არის, აი უდრო ქალაქი არის პატარა, სკოლაც ეგეთი არის პატარა და უდრო. მოკლედ ამის მინდა დაგემშვიდობოთ. თუ რაიმე შეკითხვებით დაგჭირდათ, ისევ შეგიძლიათ მომწეროთ ნებისმიერ ქსელზე ან შეგიძლიათ ნახოთ ასევე ჩემი TikTok-იც. მანდ უდებ ხოლმე პატარა პერსონალ ბლოგისნაირად. ვიდეოებს ყოველს მინდა რომ ყოველას ისევ წარმატებები გისურვოთ. არანაირ შემთხვევაში არ დაიხიოთ უკან არანაირი შიშის გამო, იმიტომ რომ არ არის მართლა რთული უბრალოდ მთავარია იყოთ გულწრფელები და თქვენი თავი დაანახოთ ფლექსს. ყოველნაირად ყოველების გარეშე. See bye. See bye. Okay.